გზების დეპარტამენტის ექს-მაღალჩინოსნის დაკავება კორუფციის მკვლევარებისთვის იმის ხმის საფუძველია, რომ წრე კიდევ უფრო მეტად ვიწროვდება ირაკლი ქარსელაძის და გრიგოლ ლიულაშვილის წინააღმდეგ. ჯერჯერობით გამოძიება არაფერს ამბობს სახელმწიფო ბიუჯეტიდან დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვის საქმეზე. გამოკითხული ყავს თუ არა ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრი, რომელიც სადაო ხელშეკრულების გაფორმების პერიოდში სწორედ გზების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა, თუმცა გამომდინარე იმ საქმის მასალებიდან, რომელიც ლევან კუპატაშვილის საქმეში უნდა იდოს წესით ირაკლი ქარსელაძე უნდა იყოს გამოძიებისთვის ინტერესის ობიექტი და კითხვების ერთ-ერთი მთავარი ადრესატი, რადგან მსგავსი ტიპის ყალბი დოკუმენტების გაფორმება და მილიონების მიტაცება სახელმწიფოს ბიუჯეტიდან კორუფციის მკვლევარებისთვის წარმოუდგენელია, რომ მაღალჩინოსნებთან შეუთანხმებლად მომხდარიყო. თავის მხრივ ირაკლი ქარსელაძე მოიაზრება გრიგოლ ლიულაშვილის ახლო გარემოცვის წევრად, ის არის უახლოესი პიროვნება სუსის ექს-შეფის და გამომდინარე იქიდან, რომ კორუფციის საქმეებთან დაკავშირებით სწორედ კითხვები ლიულაშვილის არაერთი გარემოცვის წევრთან გაჩნდა. დღეს არსებობს ეჭვი იმის შესახებ, რომ შესაძლოა გრიგოლ ლიულაშვილი იყოს ერთ-ერთი პერსონა, რომელიც სწორედ სამტრედია გრიგოლეთის საავტომობილო გზის ჩანგრევის ფაქტზე გახდეს ასევე კითხვების ერთ-ერთი მთავარი ადრესატი. ჯამში სახელმწიფომ აღნიშნული ჩავარდნილი პროექტიდან 16 მილიონზე მეტი ზარალი მიიღო და ბუნებრივია, რომ საქმე, რომელიც არის რეზონანსული, გახმოურებული და რომელზეც ჯერჯერობით ბრალდებული ოფიციალურად მხოლოდ 5 პირია აჩენს კითხვების საფუძველს, გაჩნდება თუ არა ამ გახმოურებულ საქმეში სხვა მაღალჩინოსნების სახელი და გვარი. ლევან კუპატაშვილის აღკვეთ ღონისძიებაზე საქალაქო სასამართლომ სავარაუდოდ დღეს უნდა იმსჯელოს, ის იზოლატორიდან სასამართლოში ეტაპირების მოლოდინშია და მთავარი კითხვა არის სწორედ ის, ალაპარაკდება თუ არა დაკავებული კუპატაშვილი და მისცემს თუ არა ჩვენებას ყოფილი ჩინოვნიკების წინააღმდეგ. ლევან კუპატაშვილი იყო ირაკლი ქარსელაძის მოადგილე გზების დეპარტამენტში. მას როდესაც გახდა ირაკლი ქარსელაძე მინისტრი ინფრასტრუქტურის, ის კვლავ დარჩა გზების დეპარტამენტში, ასე ვთქვათ, მისი თვალი და ყური და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში 2018-დან 2025 წლამდე ის გზების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე იყო. იმ პერიოდსაც ედავებიან, ასე ვთქვათ, აი კორუფციული გარიგებაში ჩართულობას ლევან კუპატაშვილს, მაგრამ სწორედ გზების დეპარტამენტის უფროსი ირაკლი ქარსელაძე იყო. შესაბამისად, მისი ჩართულობაც ამ შემთხვევაში პირდაპირ იკვეთება. ლევან კუპატაშვილიც იყო უახლოესი გარემოცვის წევრი ირაკლი ქარსელაძე, შესაბამისად მისი დაკავება არის პირდაპირ ნიშანი და პირდაპირ გამოვლენა აი ამ ყულფის დავიწროვების ირაკლი ქარსელაძის გარშემო. თავის ხროვის უნდა დავამატოთ, რომ ირაკლი ქარსელაძე არის გრიგოლ ლიულაშვილის კურსელი და მეჯვარე, შესაბამისად ეს არის პირდაპირ აი ამ ბრძოლის გამოვლენა ივანიშვილის მიერ, რომელიც დაიწყო გრიგოლ ლიულაშვილისა და ირაკლი ქარსელაძის წინააღმდეგ. შეგვიძლია ისიც ვთქვათ, რომ შესაძლოა შემდეგი, რომელიც დაკავებული იქნება, ეს იყოს გიორგი წერეთელი, რომელიც იყო საავტომობილო გზების დეპარტამენტის უფროსი იმ პერიოდში, როცა იყო მინისტრი ირაკლი ქარსელაძე და ეს დაკავებული კუპატაშვილი აი ამ კაცის მოადგილე იყო ბოლო 4 წლის განმავლობაში. მათ თანამდებობა დატოვეს ამ წლის მაისში, როცა წმენდა დაიწყო ქარსელაძე ლიულაშვილის კლანის წევრების ივანიშვილის მთავრობაში. ლევან კუპატაშვილს ბრალი ოფიციალურად სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების და დიდი ოდენობით ფულის გაფლანგვის ფაქტზე წარედგინა. ის მაღალ თანამდებობას გზების დეპარტამენტში 2018-დან 25 წლამდე იკავებდა. მასთან ერთად ამავე საქმეზე ბრალი წაუყენეს დაუსწრებლად კიდევ 4 პირს, 4-ვე მათგანი უცხო ქვეყნის მოქალაქეა.